რუსეთის პრეზიდენტის კიდევ ერთი უკანონო გადაწყვეტილება საქართველოს ოკუპირებულ რეგიონში კრემლის ლიდერი აფხაზეთში ეგრეთ წოდებული შეიარაღებული ძალების მოდერნიზებას გეგმავს. უკვე ხელმოწერილი ეგრეთ წოდებული მემორანდუმი გადაიარაღების პროცესის მთლიანად რუსეთის მხრიდან დაფინანსებას გულისხმობს. თუმცა დღეს არ დაუკონკრეტებიათ რა რაოდენობის თანხა მოხმარდება ოკუპირებულ რეგიონში რუსეთის სამხედრო პოზიციების გაძლიერებას. კრემლის ნაბიჯის მიღმა ახალ რეალურ საფრთხეებს ხედავს ოფიციალური თბილისი, რომელიც რუსეთის პირველი პირის გეგმას გაეროს ტრიბუნიდან გააპროტესტებს. მოსკოვის აგრესიული პოლიტიკის შესაჩერებლად საქართველოს ხელისუფლება საერთაშორისო პარტნიორებისგან რუსეთზე ზეწოლის გაძლიერებას ითხოვს. პუტინი ოკუპირებული აფხაზეთისთვის ისევ ფულს იხდის, ისევ რუსეთის ბიუჯეტიდან, თუმცა რამდენ მილიონს ამაზე ღიად ჯერ არავინ საუბრობს. შეთანხმების შესახებ განკარგულებას ვლადიმერ პუტინმა ხელი უკვე მოაწერა. სწორედ ამ განკარგულებაში ვკითხულობთ, რომ რუსეთის ფედერაცია მზად არის ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული შეიარაღებული ძალების მოდერნიზაციისთვის საჭირო ყველა ხარჯი თავად დაფაროს. რა მოცულობისაა ეს ხარჯი და რა შეიარაღების დაფინანსებაზეა საუბარი, არც რუსეთის ფედერაცია კონკრეტებს და არც ოკუპირებული აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლება ამ ხელს. აქ საქმე ეხება თავდაცვითი კონტურის გამტკიცებას. ჩვენს თავდაცვის უწყებებს შორის იქნება ერთობლივი მოქმედებების სწორედ აფხაზური არმიის მოდერნიზაციის შესახებ. მიჭირს გავახმაურო ამ შეთანხმების კონკრეტული დეტალები, რადგან ეს თავდაცვის უწყებების პრეროგატივაა. თუ უახლესი ისტორიის ბოლო 25 წელიწადს გადავხედავთ, ფაქტია, რომ რუსეთს საქართველოს ტერიტორიების ოკუპირებისა და ფაქტობრივი ანექსიისთვის ინვესტიციები არასოდეს დანენებია. ის რომ კრემლი ფინანსების გაცემაში ისევ ხელგაშლილი იქნება, ჯერ კიდევ 23 აგვისტოში თქვა მოსკოვში, როდესაც რუსეთის თავდაცვის მინისტრი ოკუპირებული აფხაზეთიდან ეგრეთ წოდებულ კოლეგას მასპინძლობდა. ხელს მოვაწერთ შეთანხმებას ჩვენი სამომავლო სამხედრო თანამშრომლობის, სამომავლო განვითარებისა და აფხაზეთში შეიარაღებული ძალების იარაღით აღჭურვის შესახებ, ასე რომ კეთილი იყოს თქვენი ჩამოსვლა მოსკოვში. კეთილი გააჩნია ვისთვის. ფაქტია, რომ რუსეთის ამგვარ ნაბიჯებს სიკეთე ამ დრომდე ოკუპანტი ქვეყნის გარდა ჯერ არავისთვის მოუტანია, მათ შორის არც ოკუპირებული აფხაზეთისთვის. ისიც ფაქტია, რომ შეთანხმება სამხედრო ძალების მოდერნიზაციის დეტალებზე არც სერგეი შოიგუსა და მერაბ ქიშმარიას 23 აგვისტოს შეხვედრაზე მომხდარა. ეს დეტალები ამ შეხვედრამდე რამდენიმე დღით ადრე, როგორც ჩანს, თავად ვლადიმერ პუტინმა და ოკუპირებულ აფხაზეთში კრემლის მთავარმა საყრდენმა რაულ ხაჯიმბამ შეათანხმეს, რომელიც ამ შეხვედრის შემდეგ ოკუპირებული აფხაზეთის დე-ფაქტო პრეზიდენტად მოსკოვმა ფაქტობრივად მეორედ დანიშნა. როგორც ჩანს, იმისთვის, რომ ხაჯიმბა ამ დრომდე კარგად ასრულებს დავალებებს, რომლებზე პასუხისმგებლობაც 2014 წელს მეკავშირეობის შესახებ ეგრეთ წოდებულ მემორანდუმზე საკუთარი ხელმოწერით აიღო. ახალი შეთანხმებაც სწორედ ძველი ეგრეთ წოდებული მემორანდუმის გაგრძელებაა, რომლის ლეგიტიმურობისაც მხოლოდ მოსკოვში სჯერათ. ფაქტია, რომ თანამედროვე შეიარაღების გაზრდა ოკუპირებულ აფხაზეთში ახლა მხოლოდ რუსეთის საოკუპაციო პოლიტიკას არგებს. მით უმეტეს, რომ რუსეთი ფინანსურად მაინცა და მაინც არ იზარალებს. ამ შეთანხმებით გამოდის, რომ ფედერაცია დე-ფაქტო მთავრობას ფულს ისევ რუსული სამხედრო ტექნიკისა და აღჭურვილობის შესაძენად მისცემს და სავარაუდოდ გაღებულს უკან ასე დაიბრუნებს, რადგან არაღიარებული სახელმწიფო იარაღს სხვა ვერც ერთი ქვეყნისგან ვერ იყიდის ოკუპანტის სახელმწიფოს გარდა. მსგავსი ნაბიჯები ემსახურება ადგილზე ვითარების გაუარესებას, მილიტარიზაციის კუთხით არსებული ვითარების დამძიმებას, რაც ზოგადად საფრთხის შემცველი არის არა მარტო ჩვენთვის, არამედ მთელი რეგიონული უსაფრთხოებისთვის. ეს არის რუსეთის სტრატეგიული ამოცანა, რომ იყოს დამკვიდრებული და დაუპირისპირდეს დანარჩენ მსოფლიოს თავის მილიტარისტული გეგმებით. რა თქმა უნდა, საერთაშორისო თანამეგობრობა ამას არ აღიარებს, ისინი ერთსულოვანი არიან საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერის და ბუნებრივია ჩვენ აქ დღევანდელ ტრიბუნასაც გამოვიყენებთ იმისთვის, რომ ყველა ეს პროცესი, რომ განსაკუთრებული სიმწვავით იყოს ყველა არსებულ და არ არსებულ ფორმატებში განხილული. ოფიციალური თბილისი სწორედ პარტნიორთა ზეწოლის გაძლიერებით გეგმავს რუსეთის აგრესიული პოლიტიკის შეჩერებას. თუმცა საკითხავია, რამდენად უწევს ოკუპანტის სახელმწიფო ანგარიშს საერთაშორისო აქტორთა პოზიციებს. ბოლო წლებია რუსეთი პროვოკაციული ნაბიჯებით პასუხობს საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებას, რაც ქვეყანას სწორედ დეოკუპაციისა და საბჭოთა იმპერიის მემკვიდრე რუსეთისგან თავის დასაღწევად სჭირდება.